ამწუხაროდ ვითარებამ დაადასტურა, რომ პოლიტიკური შემადგენელი პოლიტიკურ მთავარ მოტივაციად გამოვლინდა. ჩვენ არ მოვრიდები ვართ არავის, არც ყოფილ პრემიერს და არც მოქმედ პრემიერს 2014 წლის შემოდგომაზე, როცა ღიად და მკაფიოდ უმრავლესობის თხოვნაზე და კოალიციის პოლიტსაბჭოს თხოვნაზე და მედიაშიც ძალიან ღიად და პირდაპირ ვამბობდით, რომ არის პოლიტიკური შემადგენელი. ხედავდით პოლიტიკურ მოტივებს და ხედავთ დღესაც პოლიტიკურ მოტივებს. დღევანდელი განაჩენი, რომელიც ასევე საიემში აფასა როგორც უსამართლო და უკანონო და უსაფეთებელი გასაჩენი, კიდევ ერთხელ ადასტურებს პოლიტიკურ მოტივებს.